შობა მეგობრებო. ვაიმე რა სიცხეა ხალხნო. და ეს ესე იგი ნაბიჯის გადადგომას არ მაძლევს? ნუ მახტები ზედ. ნუ მახტები, ნუ მახტები, ნუ მახტები. ნახე, აბა, ნახე რა მიქნა. გენი მილიარდერი. კბილები ჩამარჭო ფეხში მე მგონი. გამოიწი. დედა, კაი, ნუ აგიჟებ. გიკვენც დედა, ესე ნუ უშვები. მესინია ძაღლი. ხო, მეც კბილები დამადო, რა გინდა? ძაღლის მესინია და სად გინდა, რაღაც მინდა ვნახო. სად? რაღაც მინდა ვნახო. სად, ქალო? აი ეკრანთან. მოდი, ჰა. გეფიცები კბილები ლამეს ჩამარჭო. კბილები ლამეს ჩამარჭო. უკვე ხო ისე თამაშობს, რომ უკვე თვითონაც ვეღარ გრძნობს. რა გინდა ბადე? რაღაც ვნახო. აბა რა გინდა? რაღაც შავი რაღაცი რო. რაც გინდა, რა გინდა, მითხარი. სახელი აქვს მაგას? ორბილებიო მაგაში. უირას მაზალასო. დროსა მამინა. დროს მაზალას. აი მე დღეს ნამეტანი სიცხეა მეგობრებო, აი არ ვიცი. თქვენი ხათრი რო არ მქონდეს, ვერაფერს ვერ გადავიღებდი კი არა, ესე ვიქნებოდი გაშხლართული. დედი. ძალიან ცხელა. შეიძლება ის დღეს ცოტა მერე უკვე რო შევალ სახლში, მაგრამ სულ საღამოს არ, ცოტა მერე. რა? ნუ შემოვალ. ფეხები ჩავდო ტაზიკში. ჩადე. იბანავე სულაც. ასე რომ მეგობრებო, თქვენ რო არ ყოფილიყავით, არაფერს არ გადავიღებდი. საერთოდ არაფრის თავი არა მაქვს. დღეს კიდე ნელომ ამ სიცხეში წარმოიდგინეთ, გამოგვიცხო ტრუბოჩკები. აი სრულიად გმირობა ჩაიდინა. არ ქნა დე, რა შეიძლება დედა ჭუჭყიანი არ ქნა. არა დედა, მერე ვერ ითამაშებ, წამოვითამაშოთ, ოღონდ ჩრდილში. რა შეგივარდა მილე? არაფერი, არ ჩაყო, არ ჩაყო დედა, ძალით, მერე ვერ ითამაშებ, ტალახიანი იქნები სულ. მილენა, გეხვეწები რა. იქ შარშან გველები იყო, ეხლაც ხო ვერ ხედავ, არ იცი, იმ ტალახში შეიძლება იჯდეს. არა, შეიძლება ტალახში იჯდეს. მერე რა? მოკლედ, არავინ არ მიჯერებს რა ვქნა, რა გავაკეთო. საშინლად ცხელა, ისე ცხელა, რომ ჰაერის ჭეჭანება არ არის საერთოდ. დღეს მე ვარ ვითომ არაფერი, არც ერთი ფოთოლი არ ირყევა, საერთოდ, არც ერთი. ძალიან ცხელა და კიდე მე ვარ ვითომ მოდელი. კიდე სიცხეები უნდა იცით იყოს. რატო? მათ აი ესე ტოპი, აი ეს შორტი. შემდეგ მაქვს აი ესეთ მაქიაჟი. თავს იწონებ. მერე მაქვს აი ესეთ თმას დიდად და რაღაც მოროს. შემდეგ დღეს, უი, დღეს უნდა ჩავდო ფეხები ტაშტში და რაღაც სპა პროცედურები უნდა ჩაიტარო? და რა მასკა წამოიღე? მოგცემ. ოლა! რა ისეთი? სპა პროცედურების დღე სპა პროცედურების დღე აქვს, აი ესეთი კუდრაჭა გოგო მყავს და კიდე მეგობრებო ამ სიცხეში დღეს ნუ განათების ბოძებზე ახალ, რა ქვია ამას, პროვოდებს აკეთებენ განათების, ვოფშემ დენი რო იყოს, რა სულ და რაღაცა საგანგებო შემთხვევებში დენი რო არ გაგვეთიშოს საერთოდ და ამას უყურეთ. ცვლიან მოკლედ ამ სადენებს და მაგის გამო წყალიც არა გვაქვს, როცა ესენი მუშაობენ. მოდელი ვარ. ორ საათამდე წყალი არ იყო, შესაბამისად არც ცივი, არც არანაირი. ეს ქულერიც არ ცივდება, რა თქმა უნდა, როცა დენი არ არის. და ვიყავით ცივი წყლის გარეშე ფაქტიურად. ნუ საერთოდ რა, ისეთი თბილი წყალი გვქონდა სახლში, რომ მაგის დალევა არ ღირდა და ისე წყალი არა გვაქვს და მე კიდე ავდექი და ვარჯიშები დავიწყე. ვივარჯიშე ძალიან აქტიურად ერთი ნახევარი საათი. და ბოლოს იქამდე მივედი ლამის, რა ვიცი, ლამის გადავვარდი სადღაც უკვე, ანუ ძალიან დამცხა. მერე შხაპი მივიღე, წყალი წამოვიდა, უკვე შხაპი მივიღე ცივი წყლით. მაგრამ მაინც უკვე, ანუ ისე დამცხა, რომ ლამის იქვე გადავვარდი, სადღაც ძლივს თავი შევიკავი, წავედი წამოვწექი ცოტა ხანი, ერთ 15 წუთი. ძლივს გადამიარა, მოკლედ რა. აღარ ვიზავ, აღარ ვივარჯიშებ, სანამ ესეთი ძალიან სიცხეებია, რა ვქნა. კი მინდა გულით, მაგრამ აღარ ვივარჯიშებ, ძალიან ცხელა, ძალიან ნამეტანი ცხელა. სადღაც დახურულ ბინაში კიდე შეიძლება კონდიციონერი ჩართო, მაგრამ აქ ნამეტანი ცხელა მართლა შეხედეთ, არც ერთი ფოთოლი არ ინძრევა ღმერთო ჩემო და კიდე 45-მდე იქნება. რამდენი ვიწუწუნე? მოკლედ წუწუნის ვიდეო გამოვიდა. არა, რა თქმა უნდა, მიყვარს ყველაფერი, ზაფხულიც მიყვარს. როცა ესე ფერად-ფერადი ზაფხულია, მაგრამ ჩემ ორგანიზმს არ უყვარს და რა გავაკეთო, თან ისედაც დაბალწნევიანი რო ვარ. ვერ ვიტან ზაფხულს როგორც ასეთი. ჯობია ისევ ციოდეს, ჯობია ისევ ჩავიცვა, ვიდრე დამცხეს და რო ვეღარ ციხდი ვერაფერს, აი ამაზე მეტი რაღა უნდა გაიხადო ეხლა, ნუ არ ვიცი. და კიდევ კარგი ოთახები შევცვალეთ მე და თეო. თეონა ეხლა დახურულ ოთახში სძინავს და მე აქეთ ოთახში მძინავს, სადაც ფანჯარაა, ფანჯარას ვაღებ და ღამე ცოტა ჰაერი მაინც შემოდის, თორე რა მეშველებოდა, ნუ მართლა არ ვიცი. მოკლედ რა. იმედია რაღაცნაირად გადავაგორებთ ამ ზაფხულს სექტემბრამდე. ბავშვებს კი მალე ბასეინს დავუდგავთ, მაგრამ ჩვენ რა, წყალი იყოს თუ არა, შხაპსაც მივიღებთ. მთავარია ეს წყალი მოწესრიგდეს. აბა, მილენა და დედა თამაშობენ. ეს ძაღლი დგას, უყურებს. წადი ძაღლო, წაშვარდ. ოსურად ვეუბნები. აქ დარბიან დახტიან, დედა დახტის, ხო, დედა დახტის. დედა დახტის. ვინ მოიგებს ნეტა დღეს? დამაგებენ. აი! უბრალოდ მაინც. ყაჩა, კაჩი იყო. ჩემი ცუდი იყო. ეს თამაშობენ. თორე აღარ შემიძლია ამ მანქანა მოდის, მაგრამ ძალიან შესაძლოა. აი ხა ცოტა შემოუბერავ ვაიმე რა კარგია. ჩემთან არა. იმდენი ვიწუწუნე ცხელა მეთქი, ეხა შემოუბერა. ჩემთან არ შემოუბერა. არა და წავიდა მანქანა. აი ეს თამაშ ძაღლო, წადი ჩქარა, არ დაგახსნათ. შეიკმირება იცოდე. მოდი აბა ნელა როგორ დადიხარ მართლა? სად არის სამაგადი? არ მოგინდა სამაგადი? არა. გამომხა? არა. არა. ვინ მინდავს? არა. მერე ითვალის უბრალოდ გამოსახულობა. კარგი ჩემი რა ბაბი მიუღვინები ხო? დეგავთ ჟო. დეგ რა არის, როგორ გააფუტე? ნახეთ რას თამაშობდით აქ. დიდი საშუალო პატარა და მიკრობი. პარიკას წამდეს არა უშავს, იმის ზევით თუ წავლენ ძაღლები აღარ. ხო, მაგრამ იქაც რა ვიცი, სულ ბალახია და მეშინია. ალა უმუიელ ბადენ ცოტა და. ხო არ ვისეიდოთ. რა თუ გინდა ვისეიდნო. ანუ ფიქრე? წამო თუ გინდა. წამო ვიაროთ ესეც მზივარ თუ აზრობთ. აბა ცოტა შენ შენ. მილენა! და დავწყვიტეთ გავისეირნოთ. აი ზემოთ სოფელში ამოვისეირნეთ და შეხედეთ რა ლამაზი ყვავილი აქვს ვიღაცას ეზოში. მე კი არ ვიცი ვინ არის, ირმა იცნობს, მაგრამ თქვენ რათ გინდათ ეხლა ზედმეტი ინფორმაცია? ნახეთ რა ლამაზად არის მთები, აი რა ვიცი, ჩვენი სოფლის სილამაზე ეს არის. აი ეს მთები. თორე სამწუხაროა რომ მდინარე არა გვაქვს სოფელში. ესე კი ლამაზია ძალიან ეს როგორ? იმენა აქ არ არის თორე არის მდინარე. ჩვენ სოფელში არ არის და ეგ. ეგ ჩვენი სოფელი არ არის. მოაზრდა. ხო, ჩემ. ესე ჩვენ მივდივართ კაც. აუ, ეხა იქით ჩავისეირნოთ. სად? იქაც ბევრი ძაღლებია ზემოთ. ცოტა. აა, რა გვინდა? არა, წამოდით, არა. მელანო, წამოდე და არა, აღარ გვინდა, წამოდით. ჩავიაროთ. აი მე ამდენი დახურული სახლები ღმერთო. ამ შარე ერნის ჭირმე. Hello. ხო. ნუ დგას მოუ. ხო, იაუს მახსოვს სოფალა, ესეც. ამის იქით არა მიცხოვს, არა, მან ცხოვრობს. აჰა, აქ ცხოვრობენ ესე იგი. არაფერი არ დაგვაქვს. ჰადუნ და რაზნონ თუ აბონ რა ისომ ცავეთდონ თუ ცაზნონ ფეითდონ ისევ სავსეა. გუშინ დავინახე მე მგონი ეს ნაგვის ხალხი. აი იქითა მხარესაც. ეხლა ცუგები ყოფილი ეხლა აღარ. აი ამ პავაროტში მე მგონი ვაფშე არ ვარ ნამყოფი. არაფერი არ არის. წავიდეთ, წავიდეთ. არა მა. აი იმ პავაროტში ვიცი რას არის, მაგრამ ამ პავაროტში არ ვიცი. იმ პავაროტში გაბრიელა ცხოვრობს. მოდით აქა ცუგოები. მოდით, მოდით, ჰა. აბა რა გინდათ ეხლა, პაკა. წამოდით ეხლა აქა. გიჩქმიტოთ ტაკოებზე. მოდით ეხლა. არ გვინდა. ვაიმე წამოდი. არა, არა, არა. კამილა. დიდი ძაღლია მათ. ეს ორი ბავშვი გაცივდება, მე ზუსტად ვიცი. დინეთ ბასეინზე ლაპარაკობდი. მთელი დღე წყალში რო ზიხართ. არ გაცივდებით ნეტა? ნეტა არ გაცივდებით ქალო? არ გაცივდებით? აუ რაღაცა მინდა, ატამი მინდა. ამაიბა ხარო, ნავიდარ მეგობარი ისე. საწვრილია გაწხს. ისედაც მუცელი მტკივა. ჭამოთ. ნეტა მომეცი რა. მოგცემ. აი კიდე სუზევით. აბა. აი. აბა. აი მე მაქამდე ვერ ავწვდები დედა. არა. სადღაც იტოვეს. ამას ბევრი ექნება ოღონდ ცოტა ხანში. ასხია გოგო, იცი შენ? ბუჩქი არ იყო ხომ ეხლა გამოვიდა. ხო, თან რამდენი დიდები ასხია სულ თან ბევრი. მომე. სადა, სადა. იმ დღეს თამილამაც გამოიტანა. არა. მილენა გინდა? მე ვიტანე. გინდა? აჰა. ჰა, დედა სულ შენი იყოს. ო, შავები იპოვე? იმ დღეს თამილამაც გამოიტანა. ერთი მომეცი დანარჩენი ჭამეთ. ვსო. წამოდი. თითქმის. ართა რიმათ იომნეთ ჭამ. აი რომ მიხაციწე? და ტყემალი უნდა ნეოს? რისთვის? გუშინ რომ მეუბნებოდი. არა დედა მეკითხებოდა ხო არ გადავყარო რა სჭირდებათო. არა უნდა გავყიდო. არა, კი არ უნდა გაყიდეს, რა გააკეთე. ამათმა უნდა გაყიდონ. გზაზე. ირმა თუთაც იპოვე. დე რაღა დროს თუთაა? აი, გუშინ მთელი მოვტარით პარკში რაღაცას კრეფავდით, ეხლა გასაყიდეს. აქ კრი. დღე. აი მესეც რა ლამაზია, ნახე რამდენია ეს. ჰაი ივახტო ეხა. გამარჯობა მეგობრებო, დღეს ყვავილებს ვნახავთ, აი ნახეთ რა ლამაზია. ძალიან ლამაზია. აქაც, იქაც შიგნით. დე, შიგნით იცი რამდენი აქვს? მუქია სამის ფერი, ღიაა სამის ფერი. მასეთები შიგნით იცი რამდენი აქვს? რა ლამაზია. აი ესეთ ყვავილი კიდე განახოთ, აი ესეთი თეთრი ულამაზესი. ჩამაგრე ბალახებში აგერ მთელი ეზოა ქალო ამ ყვავილებში ირმა. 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 მთელი ეზო ამ ყვავილებში აქვს. მთელი ეზო ამოდებული. შემდეგ მანდ არის რაღაც პატარა ტყესავით, მან შეიძლება ტყესავით, აი აქ იყო ვიღაცის კერძო სახლი, უბრალოდ წავიდნენ ეხა და აღარ ცხოვრობენ და იმიტომ ასე. არაფერი არ დგას. ეხლა არ დგას, აწყობა იქით იყო მათ, ან აი ეგ იქნება იმათი სახლი და ეს ამათი ტერიტორია არის სავარაუდოდ და უბრალოდ. და მანდ უკვე შეიძლება გველები დადიან. ხო. რადგან მანდ არა ვინ აღარ ცხოვრობს. შემდეგ აი აქაც ესეთი დიდი ეზო. შუქებიან თო. ესეთი ეზოა რომ შუქებიან თო. ვითომ ტყეა. სოფელი სოფელი არის სოფელი. რა ვქნა. აი ესეთი ლამაზი კიდე. დღეს კომენტატორი ხარ? შემდეგ აი ესეთი. აი ეს ლამაზი ყვავილი, წამოდით, წამოდით, წამოდით. აი ესეთი ლამაზი ფოთლები. ლამაზი. სადღაც მსხალი. ეგ რომ ჩვენი ძაღლია. ხო, ეზოს ძაღლი. მოვიდეს, იყოს, გაგვაცილოს რა. რო ეშინია? ვისი ეშინია? ჩვენი რო ეშინია ძალიან? ის ძაღლია? როგორ ჩვენი ეშინია? არა, ჩვენ რო ვაგდებთ ხოლმე. რა, არა დედა, ვერ წავალთ იქ იმხელა ბალახია დედა, წამოდი რა, არ გვინდა, მოდი. აღარ გვინდა, ნუ წივი ხარ, წამოდი. დედა! აი ნახე იქ. იქიდან აქამდე ისმის ეს ყვირილი მაგ. ხო, აბა თქვენ რო კივი ხართ ხოლმე, რა გონი არ ისმის? წამოდით. თუ გინდა წამოდით. ბოლო მაშამენადენ თასევით. იმიტომ რომ უნდა გავიგოთ მეიქაფი. პოპროცედურს. არა, მეიქაფი არა. უყურე როგორი ის არის. მეიქაფი არა, რო, რა ვიცი. ეტყობა მოვლენ, ხო. კაი ისინი აქ ნახე წითელი მწვანე. რა ქვია? რეჰანი. კაია, ხო. ბევრ რამეზე გემრიელია. ძალიან ხო. აქ ის უგ რომელიც უგუანეტა. მე თუ გოს თითი დავადენე ამის ამხდენი. რატო მერე? ეგ ხო ქუჩის ძაღლია, რატო დაადე? არ დაადო. მილენა იძახის, აგე ჩვენი ძაღლიო. ჩვენი ქუჩი. დედა ხელი გეხვეწები, ქუჩის ძაღლი. გული წამივიდა უკვე. თუ გინდა მოსახლეში გავისეირნოთ. წამო, რა ვიცი. რა კარგად ისაქნა, რა კარგად დაუდგა მომეფერეო. ჯერ დავადე. იქეთეთ ბარემ ყველაფერი მას. ხო. ერთად. არა, ერთად. ერთად ფეხები ჩაყავით და მასკა დაიდეთ. მოგცეთ. ერთი ცალი ოღონდ კაი ბავშვებო, თორე ძალიან ცოტაა. აგურეცნა глаза можно? Можно. იცი რა უნდა გავიკეთოთ რა? აჰა. დე ესე ლеписточки სорвать? დე აგურეც ქართულად როგორ არის? კიტრი. კიტრი თვალებზე. აჰა. ერთი მარტო. კიტრი. აჰა. მე შინია. აბა გადი ნუ აშინებ ბავშვებს, მოდი. აჰა, ერთი ცალი ვარდი. მადლობა. წამო მასკებსაც მოგცემ. იცი რომელ ტაზიკში ჩაყავით ფეხები? სიდით. აი ზემოთ რო ადევს. ხო. ყველაზე მაგარი რაღაცა ხდება. აი ამაში. Yes! კი, გინიო გაანთეთ. აგინთებ ხო? მოდი წყალი რით ავავსოთ? წყალი ვანაში. დე ცივი როგორ გონი? არა დედა თბილი. წავალ ავახსენე. World Cup, World Cup. აბა რას აკეთებთ? აბა მოყევით. აი ნახეთ. ნახე. Oh baby, wanna talk. იცი რა კაია? მეგობრებო, იცი რა კაია? შაკირა. ნა ნა ნა. კაი, აბა სამი ნიღაბი მაქვს აგერ. ერთი არის მანგო, ერთი თაფლი, თაფლი. მიდი, ჰა. გახსენით და გაიკეთეთ. დახმარება გინდათ? დახმარება გინდათ? შენ თვითონ გამიკეთო, არ ვიცი. მე გაგიკეთებ, გინდა? დე ან ერთმანეთს გავუკეთეთ. მე ნანოს გავუკეთებ მე. აუ როგორ გახსნა ეს? ესე, გახიე. ხო? მე ნანო ეს რაღაც წყალისავით რაღაცაა და ხელებზე შეგიძლია წაისვა ეს. კრემია შიგ. კრემისავით მიდი აბა. რაღაცაა. ეგ ფეხების. მე ნანოს გამიკეთე რა. მე გადავდებ ჩემს ჯერ. მიდი აბა. მე ლანოს გავუკეთებ ჯერ. ტაკ აბა. ეს. გაუკეთე და ის პრიალა პლონკა უნდა მოაცილო, ჯერ გაუკეთე. პრიალა პლონკა არა. ჯერ გაუკეთე და მერე მოაცილე. არა. არა აქვს? ხო, რომელიღაცა ერთს არა აქვს. ამას, ხო, ამას არა აქვს, ხო. მართალი. ეს რაც გინდა? ამას არ გინდა. რა არის ნელი? მიხარია. დაიცადე, მომეცი. უპაკოვკა მომეცი. მიდი აბა, მიდი. არა უშავ, სპეციალურად არის ეგ. მოატრიალე, აი თვალები აქ არის, დაბლა. ბრაზილ, ბრაზილ. მოდი, მოდი. მიდი აბა, მიდი. მერე უნდა მოვიცი. დედა როგორ გიხდება? გადი შენ, გადი ნუ აშინე ბავშვებს. არა, კამილა მოფარებსე. რა? ცოტა სველია, ცოტა ცივია. ესე უნდა იყოს. მიაკარი, მიაკარი. ვაიმე, ესე გვერდებში შენ თვითონ მიაკარი. მელო გვერდებში შენ თვითონ ესე ქენი. მოდი. ხელებიც მიიკარე. აა, რო, ნეკვი იყო აქ. მერა. ვაიმე, ეხლა უნდა გამოხვიდეთ სუპერ-პუპერ გოგოები. ეხა მე დავრჩი. გამოაშინე, აწიე ხელები თუ გინდა. მე დავრჩი. ხო, ცოტა ესე ზემოთ. აა, ეგრე. всё. всё, всё. მე დავრჩი. მიდი აბა შენ. ვიღებ ნიღაბს. დედა, როგორი გოგოები. შემდეგ კიდევ ვშლი. ვარდის ფოთლებით. მე ვშლი ჩემ კამილას მოგონება იყო ეს კუტუსობა. კამილა ჩემ ფეხები ჩავყოთო. როზებიო. აბა, მე შენც გაიკეთე მასკა და სურათი უნდა გადაგიღოთ. დამაცო. ხო, ეგრე ადვილად კეთდება. გაიკეთე და მერე მოაძრე ის. მელანო კაიო? აქ ჩვენი მთელი სასტავი უნდა ყოფილიყო თემო კაცი. მერე მოგაძრებ, მოიცა? თემო კაცს აკრობთ ხოლმე? როგორ არა კი? როგორ არ თვითონი უნდა. წინას ვლადიკავკაზში რო ვიყავით. როგორ აფუჭებთ მე და თამილას დაგვაკარით ჯობია. ერთი ცალი მოგაკაე, კელი ქალო. ნელი, ყველა მოგიტანო შენ. იყიდე. მოგიტანო. ყველაფერი ქვენ. როგორ უნდა მიყიდე ეს სახვები ეხა. თქვენც გინდათ რა თქმა უნდა. ვაიმე გოგოშკები ზიან. ახლა ის რა ქვია, ცივი ყავა ან რამე რა ქვია, ლიმონათი და მოიდა. არა გვაქვს. კოლა დამისხი. კოლა დამისხი. მე მგონი მაცივარშია. არ არის მაცივარში. კამპოტს დაგისხავ. კამპოტს დაგისხავ. კამპოტს მაცივარში არ დევს, კამპოტს დაგისხავთ. ეხლავე. დამიჭირე. ჰა, ბავშვებო, ისიამოვნეთ? მე არ მინდა გახო. მე ხო არ მინდა. ტანო ტატანო ტანანა კარგო. დედა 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 სპა პროცედურები. ეხა სალომემ რო დაგვინახოს. ჯერ არც უბანავია და სპა პროცედურები. ჯერ უნდა იბანავოთ. ფეხები დავიბანე. ჯერ ტანი უნდა ჩამოიბანოთ და მერე. ტანი, ტანი ეხა სადა ვარ? ტანი რისთვის მიჭირდება? იმიტომ რომ ჩამოსაბანი ხართ მთელი დღე მაიმუნობდით. ნუ შენ ნაკლებად ხო? ვინ? გადმოასხით ხო ყველაფერი? თითოზე ძაფს გადმოუსხვი, უძვრებოდა. მივხვდი. კარგით მეგობრებო, ამით უნდა დავამთავრო დღევანდელი ვლოგი. წავიდე მე ხა გემრიელი პიტნის ჩაი დავლიო და კავილავანც პაკა-პაკა. გამოიცვალე უკვე პიჟამოებში გამოეწყო. გემშვიდობებით, აბა თქვენი ტკბილი საღამო და ხვალინდელ დღეს აუცილებლად შევხვდებით. ლაიქები და კომენტარები დროებით.